საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა ფაქტობრივად ყველა პარტნიორმა, ძირითადმა პარტნიორმა ეს ყველა ნამდვილად არ არის, ყველაზე მსხვილებზე ალბათ უფრო საუბარი საქართველოს გასულ კვირაში წერილობით დაუდასტურა უკვე მზადყოფნა დახმარებისა. ეს არის გზავნილი სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი ფონდებისთვისაც, ცხადია, რომ მათაც შეუფერხებლად დააკრედიტონ ქვეყანამ. რას ვახვედრებთ ჩვენ საქართველოს საქართველოში დახმარების თხოვნებს, რა გეგმოს თავაზობთ მათ და მოსახლეობის იმის საპრეზენტაციოდ, როგორ გეგმოთ არსებული რესურსების გადანაწილებას. ირაკლი კოვზანაძე, საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, დილას საქმიანად იწყებს და ის არის ჩვენთან ერთად. დილამ შედობის ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. პაუზებს ვაკეთებთ ხოლმე, რომ დავრწმუნდეთ, რომ თქვენ და ჩვენ ერთმანეთს კარგად გვესმის. ბატონ ირაკლი, ზუსტად ერთი კვირის წინ ამ ფარგლებში ვისაუბრეთ დაახლოებით. ვიცი, რომ გარკვეული პროგრესი არის რამდენიმე ჩარჩო დოკუმენტის მომზადებისა და მათ შორის არის გარკვეული პროგრესი, რომელიც საჯაროთაც იხილა. საზოგადოება მიგულისხმება ეს წერილები, რაც ევროკავშირის და ძირითადი აიფაების მხრიდან გაკეთდა. თუმცა არის გარკვეული მიმართებები უკვე ბიუჯეტის ალტერნატიულ პროექტთან დაკავშირებით. მინდა რამდენიმე ნაწილად, ორ-სამ პირობით ნაწილად გავყო ჩვენი საუბარი, რადგან ჯერ ფინიშზე არა ვართ, რა ეტაპზე ვართ ამ მომენტისთვის, რა ვითარება გვაქვს და რა მოქმედება როგორც მთავრობის, ასევე რეგულატორის, ეროვნული ბანკის მიმართულებით. კი ბატონო, მოგახსენებთ, მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს ვენელებს და მაყურებლებს. ბიუჯეტი ახსენეთ და მე დავიწყებ ბიუჯეტით. ნებისმიერ შემოსულობები, რომელსაც ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან მივიღებთ, იქნება ბიუჯეტისკენ მიმართული და ამიტომ თქვენი მაყურებლებისთვის უპირველეს ყოვლისა იქნება საინტერესო, რა მდგომარეობა გაქვთ ამ წუთში ბიუჯეტში. დაიდგომთ მდგომარეობით რა. მინდა გითხრათ, რომ 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი პირველი კვარტლის მდგომარეობით შესრულდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის მონაცემები, რომელიც მე მაქვს ხაზინისგან, გვაძლევს ინდასტრიის გაკეთების საშუალებას, რომ პირველი კვარტალის შესრულდა, ეს არის მნიშვნელოვანი. და მინდა იცოდეთ ეს. შემოსულობები ჩვენ ქონდა დაგეგმილი სახელმწიფო ბიუჯეტზე, საუბარი და არანაირ ბიუჯეტზე. 3,736,000,000 ფარგლებში მივიღეთ, დაგეგმილი ქონდა 3,465,000,000, თითქმის სხვაობა არის 271,000,000 ფარგლებში. ასევე არის გადასახადები. გადასახადები არის, ყველაზე მძლობი არის ჩვენთვის, 2,512,000,000 იყოთ და მივიღეთ 2,673,000,000. 160,000,000 მეტი მივიღეთ გადასახადები. ეს არის ფაქტორები და ციფრები. სხვათა შორის ხარჯების ნაწილში, ხარჯების ნაწილში შესრულება არის, უფრო მეტი დახარჯა საქართველოს ბიუჯეტმა 235,000,000 და ეს გასაგებიც არის. საგანგებო მდგომარეობა მთავრობას აძლევს საშუალებას, რომ ეს ხარჯები გასწიოს და ამ თვალსაზრისით ესე კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე, რომ 2020 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით სახელმწიფო ბიუჯეტი არის შესრულებული. ეხლა ბუნებრივია, რომ ჩვენ პრობლემები გვეწყება სახელმწიფო ბიუჯეტში, ეს უკვე მოჩანს აპრილის თვეში და რეალურად პრობლემა სერიოზულად ჩამოყალიბებული იქნება უკვე მაისში. როგორც საგადასახადო შემოსავლების თვალსაზრისით, ასევე საერთო შემოსავლების თვალსაზრისით. ჩვენ გაგვეზდება ბიუჯეტის დეფიციტი რეალურად ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 2.5% ფარგლებში მთლიანი პროდუქტის. ეს წლის განმავლობაში ალბათ ჯერადად გაიზრდება, როგორც კი შემოსავლების შემოსავლის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან. რეალურად ჩვენ რეცესიაში ჩევალთ, თქვენ იცით, ეხლა მთლიანი პროდუქტის და 85% გვაქვს დაგეგმილი და ეს პლუსით და ნემრივას და არ გვექნება, იქნება შემცირება და რამდენი იქნება, ხა მე არ გეტყვით ამ წუთში, მაგრამ სიარმნამდვილეში ალბათ -4-5 და ასე შემდეგ შეიძლება იყოს. მაგრამ ეს ყველაფერი იქნება იმ ციფრებში წარმოდგენილი, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის ცვლილებებში, რომელსაც მე ველოდები, რომ მაისის თვეში თავრობა შემოიტანს. ეს ჩვენ ბიუჯეტთან დაკავშირებით ეს თქვენ ახსენეთ. ეხლა რაც შეეხება რეგულატორს, რეგულატორთან დაკავშირებით ცენტრალური ბანკის, ეხლა თქვენ წინა სიუჟეტში, რომელსაც მე უსმენდი, ეხლა რეიტინგები შეუმცი და პრაქტიკულად ყველა წამყვან ქართულ ბანკს, სისტემაში შექმნილ ბანკებს ეძახებ მე ამას.
მაგრამ მდგომარეობა მაინც აქ ისეთია, რომ აუცილებლად მინდა თქვა ესეთი რამე, რომ საფინანსო სექტორი თქვენი ციტო რეალურად მზად არის და მზად შეხვდა ამ კრიზისს. გამომდინარე აქედან ნებისმიერი მდგომარეობისთვის ცენტრალური ბანკი სტრეს ტესტებს ატარებს და მინდა იცოდეთ, რომ ყველა კომპონენტიდან გამომდინარე ქართული ბანკები მზად არიან. მათ აქვთ კაპიტალის ბუფერები, ლიკვიდობის კოეფიციენტები ნორმალურ მდგომარეობაში, ასევე გადახდის უნარიანობა. თუმცა არის რამოდენიმე საკითხი, რომელსაც ჩვენ სისტემატურად უყურებს. ჩვენ რას გულისხმობთ? ცენტრალური ბანკი უყურებს ამას, ეს არის ლიკვიდურობა და ლიკვიდურობა და ლიკვიდურობა. თქვენ შეამჩნევთ ალბათ ერთი კვირის განმავლობაში წინა კვირაში იყო საუბარი, რომ ბიუჯეტი კონსოლიდირებას უკეთებს თავისი თანხმებისას ეროვნულ ბანკში. მას კომერციული ბანკებიდან გამოაქვს ნაშთები და ჭირდება იმისათვის, რომ თავისი ვადადამდგარი ვალდებულებები შეასრულოს. ამ დროს ცენტრალური ბანკი, თქვა, იგივე სოპის ოპერაციების შეთავაზება დაიწყო კომერციული ბანკების. რატო ხდება ეს? იმის გამო, რომ სამთვიანი გადავადება მოხდა კომერციული ბანკებისგან თავისი კლიენტურისთვის, ხო? გარკვეული შემოსულობების ნაკლებობა ბუნებრივი არის ახლა ეს კომერციულ ბანკებში და აქედან გამომდინარე აუცილებელი არის, რომ კომერციულ ბანკებს ლიკვიდობა შესაბამის დონეზე ჰქონდეს. მე ამ თვალსაზრისით ასევე ყოველთვის ვამბობდი, რომ ინსტიტუციონალურადაც მზად არიან ნებისმიერ შემთხვევისთვის ბანკები. ჩვენ რეზოლუციის კანონპროექტი მივიღეთ, ეს არის ალგორითმი იმისაც, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რომელიმე ინსტიტუტი რო გაპრობლემდეს, ვიცით როგორი უმუშაოთ. მაგრამ კიდე ერთი მომენტი, თქვენ გახსოვთ, რომ მთელი შარშანელი წლის განმავლობაში ჩვენ ცენტრალური ბანკი მუშაობდა, რომ სესხების ზრდის შემცირება იყო, ხო? იგივე ჭარბვალიანობა და ამავდროულად ეს იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისათვის, რომ სისტემური რისკის ელემენტები არ წარმოქმნილი. ყველა ამან მოგცა საშუალება, რომ პრობლემური აქტივები ძალიან დაბალი დონე გვაქვს დღეს ფლოს კომერციულ ბანკებში. ამიტომ კრიტიკაც იყო, ხო, ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ პრობლემური აქტივები გვაქვს ძალიან დაბალი. ამიტომ ბატონო ეკლე, ელოდებით, რომ წელს შეიძლება ეს პრობლემური აქტივები გაეზარდოთ ბანკებს რადიკალურად? მე არ გამოვრიცხავ, რომ პრობლემური აქტივები გაეზარდოს, იმიტომ რომ არა შესაძლოა, მაგრამ დიდ ზრდას ელოდებით თუ არა? კიდევ ერთხელ მეორე ფაქტს ვაფიქსირებ, საფინანსო სექტორი არის მზად, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საფინანსო სექტორი ამისთვის მზად არის, როგორც ინსტიტუციონალური ყველა ფაქტორი. შეიძლება მოხდეს პრობლემური აქტივების და, მაგრამ მთავარი ფაქტორი აქ არის, რომ პირველი, რომ ლიკვიდობა შევინაჩუროთ სათანადო დონეზე, ამიტომ ცენტრალური ბანკი ამ ინსტრუმენტებს იყენებს. შეიძლება მოხდეს პრობლემური აქტივების ზრდა, მაგრამ ამისთვის არის ის ბუფერი, მაგალითად კაპიტალის ბუფერი, რომელიც ახლა ცენტრალურ ბანკმა მოუშვა. კაპიტალის ბუფერი თან თქავს ამ რისკებს. ამისთვის არის და ამისთვის არის ეს სექტორი მზად და ამისთვის იყენებს. ისევე როგორც მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ, რომ ფიჩმა გადახედა გარკვეული რეიტინგები, გადახედა და შესაბამისად გადმოხედავს თავის დროზე, როცა ეს ყველაფერი დარეგულირდება, ან ექნება შესაბამის ინფორმაცია, ან თუნდაც მსგავსად როგორც მაგალითად ბრიტანეთის რეგულატორი მოუწოდებს კომპანიებს, რომ გადადონ თავისი წლიური ანგარიშგება და არ გამოაქვეყნონ, შეიძლება დროებით კომპანიები ჩაეხსნან. მაგრამ ხა მაინც მიმული ვარ ჩვენ თანხების მოზიდვაზე და ბანკები ახერხებენ თანხების მოზიდვას და წინა კვირა ამის დასტური იყო. მაისში ბიუჯეტი, ბატონ ირაკლი, როგორც გავიგე, პროექტს ელოდება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი და შესაბამისად ეროვნულ ბანკთან დაკავშირებითაც გაგვეახლეთ ინფორმაცია. ნიშნავს თუ არა თქვენი დათქმა მაისთან მიმართებაში და საკმაოდ რთული და რეალისტური შეფასება მეორე კვარტალთან მიმართებაში იმას, რომ დონორებთან გარკვეული სურათი უკვე იკვეთება, რაც საშუალებას მოგცემთ, რომ წინასწარ განჭვრიტოთ ბიუჯეტი რა იქნება. რეცესია თქვენგან გასაგებია და მიღებულია, ძირითადად დეფიციტთან დაკავშირებით. ეხა ნებისმიერს გაუჭირდება რაიმე ზუსტი პროცენტი თქვას დღეს ამ წუთში, ისევე როგორც რეცესიის პროცენტი, მაგრამ დაბალანსების ჭერი ანგნებავთ პირიქით ფსკერი დონორებიდან გამომდინარე. სავარაუდოდ ამისი ძირითადი კონტურები ჩანს. ვინ იყო გასული კვირის კიდევ ერთი მერცხალი ევროკავშირის 183 მილიონი ევროს დახმარების გარდა? კი, პასუხი ეხლავე წინა ჩემ თემას დავასრულებ, ზუსტად ამიტომ ლიკვიდობასთან დაკავშირებით.
ამ თემის დამატება მინდა გითხრათ, რომ ცენტრალური ბანკის და რეგულატორების და ადრეც გითხარით მე, ჩვენი რეკომენდაცია იყო ასეთი, რომ აი სადივიდენდო პოლიტიკის გადახედვის რო მოწოდება იყო და ქართული ბანკები წელს დივიდენდებს არ გასცემენ, ისევე როგორც ბონუსებს. ეს არის მიღებული პრაქტიკა არსებულ სიტუაციაში და ეს არის სწორი გადახედვა, სწორი პოლიტიკა იმ დროს, როდესაც ჩვენ ასეთ სექტორში, როდესაც ასეთი პრობლემების წინაშე დგას და ეს არის გამომდინარე აი ამ სიტუაციიდან, რომელსაც საქართველოს ეჯახება და პირველ რიგში ამ პრობლემების წინაშე დგას. პრობლემების წინ დგას, ფრონტ ოფისად დგას საფინანსო სექტორი. საფინანსო სექტორის 90% დღეს საბანკო სექტორია. ხა ძალიან დაწინაურებულია დაზღვევა მიკროსაფინანსო, მაგრამ მაინც საბანკო სექტორი არის. ეხლა რაც ეხება თქვენ რაც ბძანეთ კოეფიციენტებს, მეკითხეთ, რომ დეფიციტი ჩვენი ბიუჯეტის იქნება ჯერადად მეტი. 2.5%-ია, მაგრამ ჯერადად მეტი, მაგრამ კოეფიციენტს მაინც არ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს მაინც ფინანსთა სამინისტროს თემაა, ჯერადად მეტი იქნება დეფიციტი და სხვა ციფრებიც, მაგრამ რაც შეეხება საერთაშორისო დახმარებებს, ხო? საერთაშორისო დახმარებებს აქ შემიძლია ერთი რამე გითხრათ. საბიუჯეტო დახმარებები იქნება და იქნება საკმარისი. ეს არის თავარი ჩემი ასე თქვა ზავნი, ეს ერთი. მეორე, ეხა რომელი ინსტიტუტები მუშაობს თქვენ იცით? ეს არის სავალუტო ფონდი, ეს არის სოფლიო ბანკი, ეს არის აზიის განვითარების ბანკი, IFC, ფრანგული USAID, ევროპის გაერთიანება, ევროპის საინვესტიციო ბანკი და EBRD. პირველი, ესე ვთქვათ, განცხადება იქნება ჩემი ინფორმაციით, ეს იქნება საერთაშორისო სავალუტო ფონდი და ეს იქნება უახლოესი დღეების ინფორმაცია, რაც იქით რამოდენიმე დღეში იქნება ეს განცხადება და ასევე, ну, ეს იქნება, ასე ვთქვათ, რამოდენიმე დღის საკითხია და სადაც ასევე თანხაც იქნება დასახელებული, რაზედაც არის საუბარი. Ну, მე ხები ამას კონკრეტიკას არ გეტყვით მე, იმიტომ რომ ეს არის ფიქრობო ფინანსო სამინისტროს და ეროვნული ბანკის პრეროგატივა, იმიტომ რომ ეს ინსტიტუტები მუშაობენ და ზოგადად თავრობის პრეროგატივა, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ პრაქტიკულად დასრულებული არის ეს მოლაპარაკებები, თითქმის დიზაინი ჩამოყალიბებულია და ეს იქნება უახლოესი რამოდენიმე დღის საკითხი. და ახაც როგორც გითხარით, დიდი ნაწილი ამ თანხის არის პირდაპირ ბიუჯეტისთვის, გარკვეული წილი რეზერვებისთვის და ეს გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ მოგცემ საშუალებას, რომ თუ დაგჭირდება რეზერვი ცენტრალურ ბანკს, კარგად გამოიყენოს იმისათვის, რომ სავალუტო კურსთან დაკავშირებით იყოს ყარად. Ну, ეხლა არის როგორც გითხარით, იქ გარკვეული ნაწილები როგორც პირდაპირ და საფინანსო ინსტიტუტთან მუშაობა მიდის და დიზაინი ყალიბდება დახმარებების. ეს არის თანხები პირდაპირ ბიუჯეტში სხვადასხვა პროგრამების ბიზნესის ხარდაჭერისთვის, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი საუბრობს ბიზნესის ხარდაჭერაზე და საქართველოს თავრობაც და ხელისუფლება ზოგადად ძალიან ორიენტირებულია ამისთვის და ასევე რეზერვებისთვის ცენტრალური ბანკის. მაგალითად, ევროპის EBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, მაგალითად, იმუშავებს, რომ იგივე კომპანიებს დაეხმაროს, რომლების მისი კლიენტები არიან თქვენი ეს ათეულობით და ასეულობით კომპანიასთან მუშაობს ეს ევროპის კარტოფილის განვითარების ბანკი. მაგრამ ინსტიტუტები არიან, რომლების პირდაპირ ბიუჯეტი და საბჭოთა დახმარებით იქნება. აი ამ თვალსაზრისით არის. მადლობა ბატონ ირაკლი, მადლობა. 10 საათი შესრულდა და მაინც როგორც ყოველთვის ყველაზე მეტად ინფორმატიული და კონკრეტულია. ამ შემთხვევაში მასთან საუბარი, ძალიან საინტერესო საუბარს ირაკლი კოვზარანძესთან, საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან, სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ, ბევრი ინფორმაციაც გამოვა ამ ყველაფრიდან, მიმდინარე პროცესებზე, რა გვექნება და როგორ გვექნება ახლოს მომავალში.